მე მინდა პირველ რიგში ვთქვა, რომ ამ საქმეს აქვს არა მხოლოდ შიდა პოლიტიკური, ასე ვთქვა, დატვირთვა, არამედ რეალურად გეოპოლიტიკური ასპექტები, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ რეალურად ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ძალიან ტკიცა გადაწყვეტილება ქონდა ხელისუფლებას, რომ შეესრულებინა რუსეთის დავალება და ჩაეშალა ქვეყანაში ანაკლიის პორტის აშენების პროექტი. ეს არის ყველაფერი გაგრძელება სწორედ ამ პროექტის ჩაშლის გეგმის და მე ვფიქრობ, რომ გამამტყუნებელ განაჩენს ამ შემთხვევაში, რომელზეც ყველა თავხთებით, რომ ამას არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ აქვს, შესაბამისი გამოხმაურება ექნება არამხოლოდ ქვეყანაში, არამედ ქვეყნის გარეთაც. იმიტომ რომ დღეს, როდესაც საერთაშორისო თანამეგობრობის ყურადღება განსაკუთრებით არის ფოკუსირებული ჩვენს რეგიონზე, ამ საქმის დატვირთვა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ცდება მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებს და აქვს გეოპოლიტიკური დატვირთვაც რეალურად, იმიტომ რომ პოლიტიკური დევნის ობიექტები გახდნენ ის ადამიანები, რომლებიც ცდილობდნენ, რომ განეხორციელებინათ ის პროექტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეებისთვის და რომელსაც აქტიურად ეწინააღმდეგებოდა რუსეთი.